გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო კაი ხალხო. იარაღთან ერთად როგორ შეგვედით კულინარიულ შედევრებსაც გავაკეთებთ. დღეში როგორ შეიძლება ჯამო ველურ ბუნებაში რა. წამოხვიდე კაი ბუნებაში და მაინც ახლა წამოსულები ვართ, რაღაცა უნდა ჩავიწეროთ კიდე რა. სულ მომაკვდინებელი რაღაცებზე არ ვილაპარაკოთ. ზოგმა მომწერა რომ ანეს გააკეთე ანიცო და ვისაც ეს არ მოწონს მაო ნუ უყურებს იქნება ცალკე YouTube-ის არხში შეგიძლიათ შეხვდეთ მარტო იარაღებში, მარტო კულინარიაში დავყავი რა თავებად ასე რომ ყველაზე შარიანი მაინც მონადირეები არის. სანადირო თოფის ჩაწერა არ მიხარია, იმიტომ რომ დუღარეცა შარდავენ ხოლმე რომ გაიგებენ და პირად შეურაცხყოფად იღებენ ხოლმე თუ რამე ისე ვერ ავთ. ასე რომ მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. გავაკეთე აი ეგეთი რაღაცა სამფეხა. თოკი მოვაბი და აი ნახეთ როგორ რაღაცაა ეს ხშირად ვაკეთებ ხოლმე ეს და აი ნახეთ როგორ შეიძლება ამისი კარგად გამოყენება აი ესე ჩამოკიდებთ და მე აი ტოც გავუყრით შიგნით და ეს არის ძალიან მაგარი რამე გინდა დაბლა დაწევთ თუ არ დამთოქს ხელს მოკიდებთ და ზემოთ ამოწევთ და რომ სიმაღლეზე გინდათ დააყენებთ როგორც გითხარით ჩვენ საჭმლით გვეხმარება და ჩვენთან ზმაკაცოს კომპანია ნობათი ქათმის ფილე გამოყვანა ეს გაყინული აგერ მზეზედევს და თბება როგორ დნება რა მაგას მოვხარშავთ და გვაქვს დაჭილი პამიდორი ცეცხლ ჩავარდნაში ხახვი ნიური და ბულგარული წიწაკა ეხლა ამას არ ვიცი რა ქვია ადგილს გეტყვით სადა ვართ გუდალისი ქვია ამ ადგილს ზემოთ ტყია ძალიან მაგარი ტყია რა და ტაბახმელი ზემოთ არის ჩვენმა გამომწერმა გვასწავლა ვანო ქვია სხვათა შორის იმასაც ამერიკაში არის ეხლა რა კაი ცხოვრებისგან არ არის წასული იქ ემიგრანტია ნუ მალე დაბრუნდება და ღმერთმა კარგად დააბრუნოს ეს ადგილი მაგან გვასწავლა ანუ ეხლა ნახეთ რა გავაკეთო ამას ცეცხლზე დავდგავ ესე აი ესე ჩავასხავში წყალს თვითონ კერძის დასახელება არ ვიცი რა გამოვა ჩაშუშული ჩაკაფული თუ რაც იქნება აი ეს აი ეს ამაში მოვხარშავ ქათამს წესით კაი რამე უნდა გამოვიდეს რა ნუ ყველა ვარიანტში ზეთი და რაღაცები არ უნდა ერთ რამეს გეტყვით თუ ესეთი აი აწერია ნობათი თვითონ ამ ფილეს არკები და რაღაცები გარეთ არ დააგდოთ აი თხოვნა მექნება იმიტომ რომ ეგ არის საშინელება რა გაყინული დააგდეთ ხოლმე ესე და დაიწვება რა ეხლა ეს მოიხარშება მე გადმოვიღებ განახებ როგორ გადმოღების პროცესს განახვევთ და მე აი ეს როგორ უნდა გააკეთო და ქათამთან როგორ უნდა დააძმაკაცოთ რომ მე გემრიელად მიირთვათ მაშინ ასე მეგობრებო ეს ხორცი მოიხარშა პირდაპირ ეტყობა რომ ხორცი მოხარშეთ კარგად შემდეგ ამას გადმოვიღებთ ამ გადმოვწურავ თუ რაიმე ქვაბი გექნება თუ უკეთესია რომ ცეცხლმა დამინახა ეგრევე და აჰა ეცადეთ რომ მთელი წყალი გადმოვიდეს აი ეს და ამას ისევ თავის ადგილზე დავკიდებ და ცოტას მოშრეს ეს წყალი რაც იყო ისიც ამოშრეს
მოგეგონებათ რომ მშრალი რაღაცა გამოვა. აი ესე. აი ძირში დარჩა წყალი. ეხლა ის წყალი აშრება. ეს ამოთუღდეს. ან ეხლა 1-2 წუთი თუ დარჩა ეგეს დიდ რაღაცას ობედურობას არ გამოიწვევს. ანუ ხორცი მოუხარშეთ დავტოვეთ ქვაბში. ზეთს არ ავხმაროთ. უყურეთ მაგას მიაქციეთ ყურადღება. არ ჯერა ზეთი რო გააკეთო კარაქი როგორ, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ესე რა, რაც შეიძლება მოიპოვო უცებ აი ხორცი. ამას მე აიგებთ ესე. დაჭირ ხავს და ხავს ზემოდან დააღრით. ესე ამას მოვუღებთ. რომ ხახვი დაბლამდე ჩავიდეს. ხახვი რომ მოითუშება, თავის წვენს ყველა ვარიანტში გავუშვებს. აი ესე. აი ესე იყოს. მოწალვას რო ეძახე რაღაც მაგდაგვარი უნდა დაემართოს ამ ხავს რა. აი ეს. ხახვი რო მასვრება, ითუშება, თავის არომას უშვებს და ხორც კიდე ესეთი მით უმეტეს უშრალი ხორცია, ესეთი ტენდენცია აქვს, რომ ამას ყველაფერს შიგნით შეიწვს. აი ეს. ამას ალბათ 1-2 წუთი უნდა. დავაცადოთ 2 წუთი. ეს ხახვი უკვე მოითუშა და სპეციფიკური სუნი გაუშვა. ეხლა შიგნით ხმალი რამის დავკარგე. ეხლა შიგნით პომიდორი გვაქვს ესე დაჭირი, შეხედეთ როგორი წვენი აქვს პომიდორს. ეს თავის იმას წვენს ეგრევე მიცემს. ცეცხლი არის ძალიან ფიცხი. ეს. აი ესე იყოს. ეხლა ეს ვაცადოთ ცოტა თავისი გემო გაუშვას ამ პომიდორმა. მარილს არ უჩვენებთ. თორემ მარილიც მაგვირად ჩვენ სხვა რამეს გავაკეთებთ. ესე უკვე მას დავწევ რო არ იქანაოს. არ ჯობია. აღარც გამოწვალებს. ესე. ესე. ну кайя როცა სამზარეულო რაღაცები გაქვთ თან, მაგრამ ჯოხითაც შეიძლება ადვილად გახვიდეთ, როცა სამზარეულო რაღაცები არა. აი დაიწყო შეკით ხუხი. შეხედეთ აქ. აი დაბლა. ხუხებს უკვე. ესე. ვაცავთ ერთი ალბათ 3-4 წუთი. არ 2 წუთიც ეყოფა რა. არ არის საჭირო ეს მოიხარშოს და მე ამას ჩაუშვებთ, გადმოვიგებ და ვნახოთ რა გამოვიდა. ეს უკვე ჩაითუშა პომიდორთან ერთად. ეხლა ბოლო შტრიხი, ნახეთ აქ რა არის. ბულგარული ციცაკა არის, შავი პილპილი, სვანური მარილი არის, სუნელები და აჭიკა. ამ ყველაფერს ერთად ჩვენ ამას დავაყრით და ხორცში აუღებთ. ნუ ყველგან მივიდეს. არა, აქეთ უნდა აუღრე და მერე დავადგა, თორე ხილები დამეწვა. აი ესე. ამას გულდასმით არევა უნდა, რომ ეს მარილი, პილპილი და ეს ყველაფერი ერთმანეთში კარგად აირიოს. და მე უკვე ძალიან ბევრი ჩალიჩის აღარ უნდა. გადმოვიღოთ და გავშინჯოთ რა გამოვიდა. აი გაზაფხული საჭმელია. აი ესეთი რაღაცა რა. კიდე ზაფხულისა რა ვიცი. რატომღაც ქართველები ტყეში და უნებაში ჭამაზე თუ მიდგა საქმე
ასოციაციას ვახდენთ სულ მწვაძე. არა და ესეთი რაღაცების გაკეთება შეიძლება ადვილად. აკიდებთ. სხვათა შორის ღვინოზეც კარგად მიდის ეს და ასე შემდეგ. ეს. ეხლა ცოტა გაცხელდება ერთი და ცოტა ზემო დაუჭერ. აი ეს. გადმოვიგებ და გავსინჯოთ მე რა გამოვიდა. აი ესე. ძალიან ბევრი ჩალჩი არ უნდა, ესეთი ქვაბი გქონდეთ და კარგად გამოიგებთ. აი ეს უკვე ადუღდა, შეხედეთ. წამოდუღდა და თელი ეს წვენი ამ ხახვის, პამიდრის, წიწაკის და ასე შემდეგ ყველაფერმა ეგ დაიწყო თოხთოხი. ეხლა როცა ესეთ რამეს აკეთებთ ბუნებაში. ერთი ჭიქა ღვინოც დაღდი არ გაწყენდათ და არ გაწყენდათ რა. აი აქ ამაკ ცივ ადგილას შენახული ოპა ეს წყლის პირას არ მინდა რომ დავжди, იმიტომ რომ კოღოები და მამაძაღლობებია. ჯდობი აქეთ შტილში. ნახოთ ეთი რა გამოვიდა. ჩემი აწვალებიდან. ესე ესე რა სუნი ამოვიდა. სუნი აქ რაღაცა სასაული რა. ღვინო გვერდზე მოვიდოთ და ვნახოთ რა გამოვიდა. მოდი აბა ჯერ ამაში ჩავაწობ ორს შიგნით. აი საში გემრიელად გაკეთებული საჭმელი ხომ გიჭამია ზუსტად მაგის ასოციაციას იწვევს. ესე იგი ხორცს აქვს შეწოვილი ყველაფერი სიკეთე რაც შეიძლება გქონდეს პამიდოს წიწაკას სხვა ნორმალი და ასე შემდეგ შეხედეთ თვითონ ესეც კი აი ესეც კი არ მოვლოდი რომ ესეთი გემრიელი გამოვიდოდა. ეჭიქასაც დავლევდა. ამითი გამოგევშთობებით. კარგად იყავით ძმებო, მეგობრებო. თანა მებრძოლებო, თანა მოქალაქეებო, რავი, როგორ მოგმართ არ ვიცი. ძალიან დიდი სიამოვნებით გაგიჩნდით ყველას. თუ სადმე ქუჩაში შემხვდით არ ვიცი ძმაო. ხა ზოგი გამომეცნაურება ხოლმე და რავი გინდა პატარა იყოთ გენ დიდი არ აქვს მნიშვნელობა. არ მოგერიდოთ, მოდი ძმაო, ერთად სურათი გადავიღოთ. ერთმანეთი გავიცნო და დავილაპარაკოთ ხოლმე. გაგიმორჩა ჩვენ სამშობლოს გავმორჩოს უყველგარო ლამაზია ესო ხერი ეს არა. კარგად იყავით.